მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვაგრძელებთ FIFA 21-ის თამაშს კერძოდ რეჟიმს. მწვრთნელის კარიერას, პირველ რიგში, ბოდიშს გიხდით მეგობრებო, რომ კამერა არ არის ჩართული. Ну, საპატიო მიზეზი ალბათ ამისთვის და ახავე გეტყვით რა მიზეზიც არის. ესე იგი, ძმებს მე ნაცვალე. ჩამეძინა სამწუხაროდ და გავიყვიძე, ну ეხლა არის ღამე 3 საათი და ну დიდი ხანი არ გამოსულა FIFA, მეგობრებო და კიდე ერთი დღით გადაწევა არ მინდოდა, ანუ ვაპირებდი მეთქი кай ხვალ გადავიღებ თქო, მაგრამ არა, მაინც გადავწყვიტე რომ დღეს გადამეღო და ცოტა ნუ ეხა ეს ნამძინარების სახის გამოჩენა მაინც არ მინდოდა კამერაში, ასე რომ ერთი ნაწილი მაპატიეთ უკამერობა და შემდეგში რა თქმა უნდა თქვენი ძმასვენ ნაცვალი Go Let's Play დაბრუნდება კამერით. რაც შეეხება ჩვენს შემდეგ ტრანსფერს, გახსოვთ ალბათ რომ ვაწარმოებთ მოლაპარაკებას არაბიძესთან და Facebook-ში ვიღაც მწერს, ჰოპ, თქვენ არ გწერთ, არავინ, ნერვიულობთ, გავთიშეთ Facebook-ი და მოდით შეუდგეთ, ну, თხოვნაც იყო რომ მოლაპარაკებები თუ შეიძლებაო რომ ვიდეოში ჩასვაო, ასე რომ დავწხოთ. დაუკავშირდეთ და ვიყიდოთ. უბრალოდ ერთადერთი რაც ვერ გავიგე მეგობრებო ამ თამაში, კარგად ის არის რომ აი ფას ვერ ნახულობთ ფეხბურთელის სატრანსფერო ფას და ეს არის ცუდი, ჩვენ თონა გამოვიცნოთ თუ რა ხდება, არ ვიცი. ხო და აი შეხედეთ. მიმდინარე ფასი და კითხვის ნიშანი წერია. ხო და ეხა ჩვენი პასუხები აქვს რა, რაც უნდა გავცი, ანუ რაც უნდა უთხრათ უფრო სწორედ. აქ არის შეთავაზება ფასის. აქ არის ანუ ფეხბურთელში გაცვლა შეგვიძლია და ეს არის ფასი გაყიდვაზე. მოდი ვაჩვენოთ ეს რა არის. არა, ეს არ მითა. მოდი შევთავაზოთ ჩვენი ფასი. რა შევთავაზოთ ახლა ძმასვენ ნაცვალე გიოს. მაინც ჩვენია და შევთავაზოთ, მოდი. ბიჭო, რა აღირს არც ვიცი. მილიონ ნახევარი შევთავაზოთ თვითონ თუ ცოტა. ანუ აქ თუ ცოტა შეესთავაზებთ, ხო მეგობრებო, გაიქცევა ახლა ეს ტიპი რა. თუ არ ვწდები აქ პირდაპირ წვრთნელს ხვდებით. მილიონ ნახევარი? ჩვენი რა მიდის, მოდი შევთავაზოთ. ან кай 2 მილიონი მოდი. და თუ შეიძლება კომენტარებში დამწერეთ მეგობრებო, როგორ შეიძლება ან რა შეიძლება რაღაც უნდა გავამუჯობესოთ, რომ იქ ფასი დაგვეწეროს, ან არ ვიცი, რატო არ წერია ფასი, ეს ჩემი აზრით ძალიან სისულელეა. რავი, 2 მილიონი მგონი ნორმალური იქნება არაბიძესთვის, არა? აი, მოდი. მოდი, აი რომ უეჭველი იყოს რა. 2 მილიონი ნახევარი. ჰა, ძმაო. აბა იმედი არ გაიქცე. 2 მილიონი ნახევარი, ბიჭო. მე გადავებით თქვენ. ეხლა რა გაიქცეს, გავგიჟდები. ხანახე? ხანახე? დავაიცი აბსურდი ალტერნატიული. მილიონ 300,000? ჰა? და გიორგი ჩაკვეტაძეში უნდათ გაცვლა? მე გადავებით. კონტრშეთავაზება. ახალი ფასი. არა, ის რა არის? მოხსნათ და ახალი ფასი შევთავაზოთ. არა, ჩაყვის ხელი არ დაედება ძმებს ვენ ნაცვალს, რას ლაპარაკო. მოდი кай 3 მილიონი უთხრათ. რას წალო ბიჭო, აქედან შეგვიძლია. მე გადავებით. აჰა, არჩემი არჩენი. დავაი. მიდი ბიჭო. 3 მილიონი ევრო ხო არ გადავთ? აბა ავა кай. პირი დამეწოთო. მე გადავები. მიდი, ჰა. შეიძლება будущее. ო. 19% კიდე და ნუ кай. მოდი, არაბიძეს ვენ ნაცვალე, მოდი ჩვენია, ბიჭო. ну ეს ეს გასარკვევი მაქვს რა, ეს ფასები და თემები როგორ უნდა გავარკვიოთ ზუსტად და კარგად, რომ ხა თლათ ესე ზედმეტი არ გადავიხადოთ.
აჰა. როგორც მიხვდი. ოიცოდე. აჰა, ეხლა ხვდებით უკვე. რესტორანში რა მე თემებში. მე მგონი ხა გეთთან ერთად ხვდებით. აი თვითონ არაბიძე მოვიდა. ბაზარი არის. ეხლა უნდა გავისაუბროთ ხელფასს რაც შეეხება ხელფასთან დაკავშირებით თემებზე. გასაგებია. მიდი. ანუ ეხლა ჩვენ გვეუბნებით როგორი როლი ექნება ჩვენს შემადგენლობაში გიორგი არაბიძეს მეკობრებო. პერსპექტიული თავარი ключевой, ანუ ключевой როგორ არის ქართულად ბიჭო? მნიშვნელოვანი, ანუ თავარი, მნიშვნელოვანი და როტაციული, ანუ მონაცვლეობით რა, ხვდებით. მოდი პერსპექტიული მიუთითოთ და უთხრათ ეხლა არ ხვდებით, მაიც ეხლა ახალგაზრდა ბიჭია. 22 წლის არის. პერსპექტივაში. კაი, всё, давай, ეხლა აღარ გინდა ეხლა ამდენი თემები. შენიერი არისო, ეს ჩვენ მოლოდი, ანუ ჩვენი მოლოდინების ესეთი იყო. 3 წლით აინტერესებთ კონტრაქტი გიორგის და მის აგენტს. ბაზარი არ არის, ხო, 3 წელი. პრობლემა არ არის. იყოს 3 წელი. აჰა. ჩვენ გენაცვალე გიო, იმედია კარგად ათამაშდები ბიჭო და გამოვადგები ჩვენს გუნდს. დავაი ეხლა. ყველაფერს დავეთ ახოთ. პრობლემა არ არის. ხელფასი? ეხლა. Заслуживает зарплату 19000 евро უნდათ მეგობრებო კვირაში და ხელმოწერის ბონუსი 65000 ევრო. ბაზარი არა. ფული არა ბიჭო პრობლემა თო. ფული არანაირად არ არის პრობლემა. ოღონდ თქვენი ხდით ხო? საწოვინე ბიჭო თქვენი ხდით აქ. მე გადავედით თო. ორი მოგიშოთ. გილოცავთ მეგობრებო. არაბიძე შემოვევლე ჩვენია. აჰა. ედავთ. აუ, მოკვდა ჩვენი состаვი. ხადაობთ. დააკ. გიოს შემოვევლე. სად არის გიოს შემოვევლე? აი გიოს შემოვევლე. მოკლედ, ესეც ესე მეგობრებო. ეხლა კი გადავინაცვლოთ დღეისათვის ჩვენს პირველ მატჩზე და დღეს შეგახსენებთ რომ წინა სასეზონო ტურნირის ფინალია და ხვდებით დორტმუნდის ბორუსიას. ძალიან საინტერესო მატჩი უნდა გამოდგეს. ასე რომ წავედით რა. ოხ მეგობრებო, ესეც ფინალი. ფინალი იმედია პირველ ტიტულს მოვიგებთ. ნუ ამინდი სასიხარულო თვალთ არ არის. წვიმს, თავსხმაწვიმა. ასე რომ ოპა, ხოძია ჩვენი ჰოლანდი. თუ ჰალანდი, როგორც გინათ ისე დაარქვით, ეგ უკვე თქვენი ნება და დავცხეთ. ოი. ოხ, არაბიძე როგორ მაინტერესებს, როგორია ერთი ამ თამაში. დავაი, ბიჭებო, მოვიხოდეთ. რაც შეეხება მეგობრებო ვიდეოებს, ნუ ვიკენდ ლიგა რა იყო და ultimate team-ის ვიდეო დავდე ამას წინათ და ნუ highlight-ები შევეცადე რომ დამედო. მაგრამ რატოღაც ბევრს არ მოეწონა ეს და ძალიან დიდი თხოვნა იყო რომ კარიერა დამედო მთლიანი მატჩები. ამიტომ მატჩების ტაიმების დრო შევამცირე კიდევ უფრო, რათა მოსაწყენი არ გავხდარიყო და გვიტევენ ახლა. ხო შენი თხილად. ასე რომ, კარიერას დავდებ ხოლმე მთლიან მატჩებს, ხოლო ultimate team-ის თამაშებს დავდებ ხოლმე აი ესეთი საინტერესო მომენტებით, highlight-ებით ეგრეთ წოდებული. ასე რომ, უკმაყოფილო რო არავინ არ იყოს, ოპა, შენი სანჩო დედოტი. შეხტი, დიდი შენ მოხვდა. დავაი. ძალიან რაღაც გავერთე ხა ლაპარაკში.
და ნუ როგორც ხედავთ კინაღამ დავისაჯეთ ამის გამო. მოდით ახლა გადავერთოთ უკვე უშუალოდ თამაში. მივხედოთ თამაშს, იმიტომ რომ ოპ, დიდი შემოვევლე, კარგი გამოიტანა. შესანიშნავი გამოიტანა, ქცოლები კარგად თამაშობენ. დავაი. დავაი. ეგარი. შემოგევლენ დიდი ჩაკვე. შესანიშნავი პასი სიმოსზე. ეს ვინ არის? რიკარდო. აი არაბიძე, აი ჩვენი არაბიძე. ეს რა პასია, ბიჭო, ეს რა პასია? მე გადავები შენ. რას უცაცუნებს, მას ვერ ნაცვალე, ეტო 3 მილიონი გადავიხადე. უნდა ჭამდე ყველაფერს, ბიჭო. დოკ. აბა სიმონსი. აბა სიმონს. აი რა. ძალიან სუსტია, ბიჭო, სიმონსი. არ პატარაა ჯეტო. ოჰოჰოჰოჰო. ფოფანა, ფოფანა. ფოფანჩიკა. კარგი იყო ფოფანჩიკა. დიდი სიმონსი ბურთით. დიდი. ოიოიოიოიო, ეს კაიპასი შეიძლებოდა ყოფილიყო, მაგრამ ნუ სამწუხაროდ, სამწუხაროდ არაზუსტი აღმოჩნდა. არა, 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 აშკარა უპირატესობას ფლობს ახლა ბორუსია, რაზე აქ ლაპარაკი, ძალიან გვიტევს, ძალიან გვიტევს, ჩვენ ერთი წურ შეუტიეთ. დარტყმაზე ხო ლაპარაკი ზედმეტია? აო. ო. ბაზარიც არა. ძალიან მოხოდილია რაღაც დორტმუნდი. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ფინალია, მეგობრებო და გასაკვირი ეს არც არის. 29 წუთი ამასობაში. 29 წუთი. Ну, ძალიან ცოტა დრო გავიდა, რა თქმა უნდა, მატჩის, მაგრამ ნუ უკვე შეგვიძლია თამამო, თქვათ, ლიდერი ვინც არის ამ თამაშში? ეს არის ბორუსია, როგორც გითხარით. ჩაკვეტაძე. ჩაკვე, ჩაკვე, ჩაკვე. გენაცვალე შენ, კარგი ხარ. სიმონსი. გაიქეცი, გაიქეცი. ოპ, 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 უკან. კლავ სიმონსი. კარგი ხარ, უკან დავაბრუნოთ დიდი. გიო. ოპ. ოპ. აი ძმებს ვერნაც. აი თემა. აი თე. ბაზარი არა. მაგარი თემა. ა, კაი ხარ, კაი ხარ, სიმონსი. როგორი თქვათ იყიდეთ ეს ბიჭი? Ну, дро ჭირდება, дро ჭირდება, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ეხლა. გამითარებისთვის, მოხოდვისთვის. არაუშავს, არაუშავს, არაუშავს ყველაფერი წინ არის, მაგრამ ну, სასტარტოში მგონი რომ ჯერჯერობით ადრეა სიმონსის დაყენება. Ну, პრინციპში ხა кай პასი გააკეთა. ნახოთ, ნახოთ, დავაკვირდეთ, მეგობრებო, რამოდენიმე თამაში დავაკვირდეთ. და ჩემი დიდი თხოვნა, კი, ბევრი ფეგურთელი მომწერეთ, მეგობრებო, ახალგაზრდები უნდა შევიძინო, მაგრამ ნუ დიდი ხანი აღარ გადაგვიღია კარიერა და ცოტა არ იყოს დამავიწყა ეს ფეგურთელები და თუ შეიძლება ჩემი თხოვნა იქნება, რომ კიდევ გამომიგზავნოთ ფეგურთელების სახელები, თუ ვინ შევიძინოთ ჩვენი გუნდისთვის და ჩვენი გუნდის ნუ გასაძლიერებლად, ხა თუნებრივია. Ну, რაღაც სასწაული ტრანსფერები არ დამიწეროთ, მეგობრებო, იმიტომ რომ ნუ ახლა თლაც სასწაული თანხები არ გვაქვს, თუ არ ვწდები 50 მილიონი გვაქვს დარჩენილი ტრანსფერისთვის და სახარჯად. და ნუ აი ამ ფასის ფარგლებში, ან ერთი ფეგურთელი, ან რამოდენიმე ფეგურთელი მირჩიეთ, რომ შემდეგ ნაწილში დაუშვოთ რა. Ну, ტრაორე იყიდეო, იყო თხოვნა, მაგრამ ნუ რა ვიცი, ხა ადამას ყიდვა, მე მგონი 25 მილიონი ღირს ადამა. ოხა რაბიძე შემოვევლე, კარგი იყო, კარგი იყო. გამწვავა იქ ფლანგიდან. მოდი გავაგორო ჯობია ჩაწოდებას. დიდი. უი უი უი. ოპოპო. არა, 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 ძალიან, ძალიან ძლიერი პასი. ძალიან ძლიერი პასი იყო, მეგობრებო. მოდით გადავხედოთ ჩვენს. ო, ჩაკვეტაძე ძალიან ცუდად არის. მე გადავებით, ბიჭო. რა არის ეს? რა ხდება ჩვენს გუნდში თო? არა, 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 არა. გიო უნდა გავიყვანოთ უეჭველი, გიო უნდა გავიყვანოთ უეჭველი, მეგობრებო. Ну, ჩვენი მარცხენა მცველიც ცუდად არის. გავიყვანოთ, რა თქმა უნდა. და ცენტრალური მცველიც, ევანსი, ну, არც თუ ისე კარგ ფორმაშია. რატო, ბიჭო, რატო არიან ეს დაღლილები? პრინციპში არც მინახავს. მატჩის დაწყების წინ ჩვენი ფეგურთელების ფიზიკური მდგომარეობა, როგორც ჩანს, ძალიან გადაიღალია.
ზარი არა. არა, არა, ცვლილებები გამოხორციელოთ, ვეჭველი. ესე. დავაი, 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 დავაი ახალი ძალებით, ახალი ძალებით ახლა. სამი დასვენებული ფეხბურთელი. აბა გიო. ტიტული ჩვენია თქვენი. კარგია, მორგანა შემოვეო. აი ეგ არის. აი ეგ რა უწინარ სიტუაციაში რა პასებს ვერაკეთებს თო? კარგი რა. კარგი რა. ჩვენ ფეხბურთელებს ძალიან ცუდი მონაცემები აქვს რა FIFA-ში, სამწუხაროდ რა. ხო ხდებით. მაგრამ ნუ ეგეც არ არის პრობლემა. აბა? აბა სიმონს. აო! ჩანაფიქრი კარგი იყო. ჩანაფიქრი კარგი იყო, მაგრამ ნუ იკითხებოდა ეს მომენტი ასე რომ ვთქვათ. იკითხებოდა. Ну, дацва ჯერჯერობით, ჯერჯერობით ხოძია, ჯერჯერობით მეგობრებო, მოხოდილია ჩვენი დაცვა, უმკლავდებიან დორტმუნდის შეტევებს. სიმონსი ბურთით. ინარჩუნებს, ინარ აბავარდი. აბავარდი. შეზე შემოთავაზება იყო, შეარასწორად არ გაკიდე და მე მგონი შევცდი რომ არ გაკიდე. მე მგონი შევცდი რომ არ გაკიდე. კიდე იქნება შემოთავაზება გაკიდი, დედას გიტირე. რიკარდო გენაცვალე, კარგია. არა, არა, დაცვა კარგია. Ну, უფრო თავდასხმელი გჭირდება და ну, აი, ნახევარმცველები რა. დაცვა მგონი ჯერჯერობით ამ სეზონში ხელუხლებლად დავტოვოთ. დიდიც, რა თქმა უნდა, მხეცია, თქვენ თან ხედავთ. ძალიან კარგად უმკლავდება თავის დანიშნულებას. ოპა. აბა, ოპა. აბა სიმონს, გეხვეწები. რანაი, არა და გოლი მეგონა, ბიჭო. კარგი რა, კარგი რა. მანდ მე გავიტანდი ახლა რომ შემიყვანოდო. აი ეს იყო პირველი ძალიან კარგი შანსი, მეგობრებო, ძალიან კარგი შანსი. რა ვიცი, ხა მოგვეცემა თუ არა კიდე დარჩენილ დროში კიდევ შანსი, მაგრამ ну, ვიმედოვნებ რომ კი ოპა, ოპა, ოპა იქ. ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად პოზიცია არ დავკარგოთ პოზიციურად. კარგია, კარგია. დიდი. არაბიძე? დავაი. ცოტა ნელია, ცოტა ნელია. მან მოიხოდება, მოიხოდება. მოიხოდება საწავა, ბიჭო. ფლანგი. ჰა. შენი ბიჭო. რაღაც აი რაღაც რთულად მიდის რა. ძალიან რთულად მიდის. 0-0 მეგობრებო, ჯერჯერობით. 0-0. ძალიან დაძაბული მატჩია, ძალიან დაძაბული მატჩია და როგორც ვატყობ, ერთი გოლი გადაწყვეტს აქ თამაშის ბედს. ან შეიძლება საერთოდ პენალტამდეც მივიდეს. პენალტის სერიებამდეც მივიდეს საქმე, მაგრამ აი კინაღამ გაუშვით ახლა. ფრთხილად, ფრთხილად. შენია ესეთი თამაში აქ ნამდვილად არ შეიძლება და არ უნდა ვრისკავდეთ ესე. დიდი შენ მომართა. ფლანგი, გენაცვალეში. შუა. კაი კაცი ხარ. უშენ გენაცვალე, უშენ შემოკევი. ნახე რა, ნახე სად დამიმთავრა ბიჭო, მე გადავებით თქვენ. Ну, დამატებითი დრო, ბაზარი არა. Давай, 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 давай. Ходи, ходи, ход. Моიცო, დამატებითი დრო არ გვაქვს? Каргит ра. Каргит ра. Эх, რო ამიღოს გავგიჟდები. А. Давай, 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 давай. Опа, опа, опа. Яснат. Аба арабиძე. Аба სადებიუტო გოლი, პენალტით, მაგრამ ну, გოლი გოლია. генасол. Ау, тара наикебиация, бича. О, каспера ходзея, ходзея ჩვენი მეკარე. Аба რიკარდოს ვენასოლ. Моди შუა დაუტყოთ. ცუდი გადაწყვეტილება იყო. ცუდი გადაწყვეტილება იყო. არა, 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 არა. მამას არ არცხენს, ბიჭო. არ არცხენს რა.
მოდი ხა შეაგდეთ ორი დედას გიტირებ გაკიდე ეგ არის ეგ არის გილოცავთ მეგობრებო გილოცავთ პირველი ტიტული ნუ ეს ახალი next gen აღნიშვნა თუ არ ვცდები ეს ძველ ვერსიაში არის ო FIFA-ში ესეთი აღნიშვნები ნუ ესეთი სცენები და ასე შემდეგ ნახოთ აბა დაჯილდოვება თუ იქნება ეს უნდა იყოს ნუ ნახოთ ოჰო შოქში გახარებული აა კი დაჯილდოვებაც გვაქვს უყუროთ ვარე მამ მომეცაც რა თასია ბიჭო ჩუგუნია ძმა რა ეს და დინამოზე რო იყიდება თასები იმენა ეგაჭ დინამოს მაღაზია დინამოს მიდი რა ტერიტორიაზე მაღაზიები უფასო თან იყიდება თასები და იმენა ეგა იმენა ნერჟავე იყაჭ ნუ თასია 10 მილიონი ჩვენთან წამოვიდა თასიც ჩვენია მეტი რაღარ გვინდა ძმებს ვენასვალა ეხა ხოვაზე ხართ შვენიერი გილოცავთ კიდევ ერთხელ ნუ ეხლა უკვე იწყება სეზონი პრემიერ ლიგა და ვნახოთ როგორ გავარტმევთ თავს პრემიერ ლიგაში და როგორ ვიასპარეზებთ საერთოდ ასევე მერე ჩემპიონთა ლიგაც წინარი ევროპა ლიგას წინარი ნუ გილოცავენ აქ რა თქმა უნდა ჟე შენი პირველი წარმატება მწვრთნელის ამპლუაში. კაუში თამაშის დაწყების წინ უეჭველი უნდა შევამოწმო ხოლმე ფეხბურთელების ფიზიკური მდგომარეობა, თორე მოიცადე ტრენერობის პროცესი. მოდი ხა, ნუ ეს სიმულაციას ვაკეთებ ხოლმე გაწვრთნის, ნუ აიქ როგორც ხედავთ ემატებათ ფეხბურთელებს მონაცემები, აი პლუს 2, ყოველას პლუს 2 მოემატა, ბაზარი არა. მაგრამ ნუ სამწუხაროდ როგორც დავინახე იქ B კატეგორიები იყო ძირითადად. აჰა. ნუ მაინც მე მგონი ჩვენი ჯობია რომ ვივარჯიშოთ, მაინც ესე ჯობია. კარგით მეგობრებო, მოკლედ ეხლა ამ ყველაფერს ჩავამთავრებ, აი ამ სიმულაციებს ასე შემდეგ და დაგიბრუნდებით უკვე პირველი სადებიუტო მატჩიდან, ნუ რა თქმა უნდა ეს უკვე არის პრემიერ ლიგის პირველი მატჩი. მოკლედ შევუდგეთ. ჩვენი პირველი მატჩი მეგობრებო და ხვდებით Sheffield United-ს. დავაი. არ უნდა გაგვიჭirdეს, ნუ როგორც ხედავთ ჩვენი შემადგენლობის ყველა ფეხბურთელი შესანიშნავ ფორმაშია ასე რომ რაღა დაგვჩენია მეგობრებო და დავიწყოთ ჩვენი პირველი მატჩი პრემიერ ლიგა დავაი ოპა ნაიკის ბურთი ხოძია ჩვენი ფეხბურთელები ხოძი არიან ამინდი შესანიშნავია განწყობა ნუ იდეალური ასე რომ დავაი დავა იმედია ჩვენი ახალგაზრდა ფეხბურთელები გამოიჩენენ დღეს თავს. იგი იმედი მაქვს ამის. ოჰო, ჩაკვე. არა, აქ რაღაც გაგვიადი უნდა ეხლა. ვარდინიო, დავაი. დავავარდი. ოხ, ვარდი. ოო, ეს კარგი იყო. ეს ნამდვილად კარგი იყო. აფი გავითამაშოთ. სიმოსი აუ ფორმები როგორი აჭრილია, ხა დავაკვირდი ბიჭო. აბა შოკე. შგენაცვა. ნუ დარტყმა მაინც იყო. კარგია. მე7 წუთი და უკვე როგორ უტებთ. შესანიშნავი დაწყებაც ესეთი უნდა. ნუ აქ უეჭველი უნდა მოვიგოთ ეხლა. დრო მოწინააღმდეგე არ არის ეხლა ესეთი. ოონ დიდი რას მეკლასნები ბიჭო. ფუში. არაუშავს. ოპ, ეს ჩვენი. ზარია რა. ბარიკადო. და შეჭამოი. მაგრამ შეჭამეც. დავაგიო. ოჰო. ოხო. მოსვენო წოლი ხალხი ნახე რა დღეშია, ბიჭო. არა, მოემატათ მონაცემები, მეგობრებო, მოემატათ. დიდი, კარგიან დიდი გენაცვლით. მე მგონი თამაშგარი არისო აქ. შესანიშნავი კომბინაცია, შესანიშნავი გადაცემა იყო დიდისგან.
და ნუ შესანიშნავი გოლი. თქვენ შემოგივლეთ მე, ბიჭო. ბაზარი არა. ნახეთ, მოკლედ ნუ იგ დიდი. სახეაღია მცველს. და ევანსმა ეგრევე. თუ ევანსმა, ბიჭო, მე მგონი ევანსი. ну ეს ფეგურთელების სახელების წარმოთქმა ცოტა ისეთია, ზოგი რას ეძახის ფეგურთელ, ზოგი რას ეძახის, ასე რომ ნუ ეს მოხდებით რა. იმედი არ გამომეკიდებით ახლა 1-200-ზე ხოლმე. ასე რომ. დავაი, 1-0, 1-0, არ ვჩერდებით ამაზე, არ ვჩერდებით. ბიჭო, შევამცირე ეს ტაიმები, მაგრამ ნუ დროით მაინც არ გამოდის ცოტა, ხო ხდები თქვენე? არადა მინიმალურია 4 წუთი, მეტი აღარ შეგვიძლია დავწიოთ. უფ, ვარდი, ეს რა იყო, ბიჭო? ასევე კიდე შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ, მეგობრებო. მარტო მნიშვნელოვანი მატჩები და ძლიერი მოწინააღმდეგის წინააღმდეგ მატჩები ჩავსვათ ხოლმე. აი, მაგალითად მანჩესტერი, ჩელსი, სიტი და ასე შემდეგ რა. ანუ რა სიტყვით აბა? ოხ, სიმოს, ბიჭო, როგორ მაზავს, შეხედე რა. თითქოს კარგად ურტყავს ყველაფერი, მაგრამ აი ძალიან, ну, რა ვიცი რა. ფინიშინგი არ აქვს რა კაი. ხოდა ნუ დაწერეთ კომენტარებში მეგობრებო ესეც, რას ფიქრობთ, ნუ მარტო მნიშვნელოვანი მატჩები და ძლიერ მოწინააღმდეგე წინააღმდეგ მატჩები რო ვითამაშოთ ჩაწერაზე, რა თქმა უნდა. და ნუ ესეთი მატჩები როგორც არის მაგალითად აი ხა შეფილდი, მაგალითად თუ გამოვტოვოთ ხომ არ გადავიოთ რა. ესე შეიძლება. რა ნუ ძალიან არ გაიწევოს კარიერა, იმიტომ რომ მე თვითონ ხვდებით რომ ძალიან ბევრი მატჩი მოგვიწევს. ევანსი გენაც სვალეში. კარგია. აბაჭო. არა. ამასობაში 34 წუთი მეგობრებო, პირველი ტაიმი იწურება. ვიგებთ ანგარიშით 1-0. ნუ მეორე ტაიმში სიმონს შევცვლი რა. სიმონსი შევცვალოთ. გენაცვალოთ. შესანიშნავი. აგურავით, არსად გეჩქარება. არგია. ნახეთ, მოკლედ რათა. აჰა, ბაზარი არ არის. ო შემოყოთ, აბა გეხვეწები. ჩოკ. ბიჭო, მიჩალიჩები თუ რა ხდება, დო. ო! აზარი არა. რაღაცა ხდება ძმებს ვერ ნაცვალი რაღაცა. რაღაცა თვალ ბოლომდე ვერ არის ახოთზე. ხოხდებით. აბა რიკარდო. აბან დიდი. ერთ-ერთი. ტაიმის მიწურულს გვიტევენ, იმედია ბაგი გოლი. კინაღამ ბაგი გოლი გაუშვით. გადაოდ თქვენ ბიჭო. კინაღამ. დავაი, გადავხედოთ შემადგენლობა სიმონს და ისვენე ძმა. არა და ისვენე შემი გამოვა. მე ჩემი ფეხები გამოვა. აუ. რეზერვიდან უნდა მოვწიოთ ხალხი. ესა ბიჭო, რა თქვი ეს? არა, სიმონსი იყოს ჯერმაში. არა. ზამენის ხალხი უნდა შევცვალოთ რა. რეზერვიდან უნდა მოვწიოთ. ბევრად საინტერესო ფეხბურთელები იყო შენ ვიდრე ხლა. ზამენა, ოპა, ფრთხილად. აქცესი დავარგვიეთ, ბაზარი არა. ოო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 ო
იყო. კარგით რა. აი ხა უნდა შევაგდოთ უეჭველი ბაზარია ეს რა. სხვა შანსი არ გვაქვს. უბრალოდ არ გვაქვს. ვარდიში. დავაი.
ძიო ვიხოდებით, ვიხოდებით ძმებს ვენაცვალ, ნერვიულობ თქვენ. ეხლავე მოვიხოდებით, ბიჭო. ეხლავე, ეხლავე იქნება, სუ ყველაფერი, სუ ყველაფერი ვაფშე. ვარდი, აჰა, რამაღაია. ფუშ! შეფილდა რა მოიხოდა ნახე ამათი. არა და ორი შანსი ქონდა რა, სიმონსი, სიმონ შეეძლო. გაეტანა და ჩაკვეს. არა არა ვარდი ვარდი უკვე რაღაც ვერ არის ხოძე. კუნთი გაიჭიმეშ. მაინც მხეცი ხარ ვარდი მიდი. შეძლებში. ჩაკვე გეხვეწე გენაცვალეში. აბა რა. იასნათ. იასნათ. პირველი გოლი, პირველი გოლი. ჩაკვესგან. შესანიშნავი, ნუ იქ სიმონსის ასისტი. ძალიან კარგი იყო. ძალიან ეგრე რა, ბიჭო, ეგრე. აქედანაც რო გაგიმაზა არ ვიცი, ძმაო. აქედანაც რო გაგიმაზა ნუ პეს. პიკი იქნებოდა. 2-1. მოდი გავიყვანოთ ვარდი, აღარ დავტანჯოთ. ხოხდებით, სად არის? ვინ შემოვიყვანო, ბიჭო? ეგ ეონები არ მყავს არავინ. რატო არ ვაქცე ყურადღებას? აი, არ მყავს ხა თავდამსხმელი. აი, ვინ შევცვალო? ვიში გავ, აი არ ყავს. Ну, ითამაშოს მაშინ ბოლომდე რა ვქნათ ხა. უნდა მოვწიოთ რეზერვიდან ხალხი რა. ენა წოლე თქვენ? არა, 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 ეს ეს უკვე სისულელე, სისულელე იყო ეს. კარგია, კარგია, სიმოს მანდ მიახჩო. უშენ გენაცვალება არაბიძე. ბიჭო, არაბიძემ რაღაც ისტროფეში მოიმატა რაღაც თითქოს. ნუ დღევანდელ მატჩი არაბიძე არ ჩანს. ნუ პრინციპში არ ვწვირ თავ იმ ფლანგზე, როგორ გამოჩნდება მეც მაგარი ვარში. აბა! უშენ გენაცვალ. ოპა! ვინთქო არ ჩანსო? კაია, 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 კაია. რა კარგად შემოვიდა ფლანგიდან. ბიჭო, გამეორებ სატოს კიპავ ხოლმე. მიჩვეული ვარ ვიკენდ ლიგაში და დივიზიონ რაიონში და მომაგიტო. ოხ, ვარდი, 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 ძალიან ცუდად არის ვარდი. მისნო, გადავიდა ბაზარია. 75 წუთი, დავაი, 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 დავაი. მინიმუმ უნდა შევინარჩუნოთ ეს ანგარიში, მინიმუმ. სიმონსი. ჩაკვე. კარგი ხარ? აბა. უუ! არა, არა, გამწოვ, ამწოვებს, ამწოვებს. უდა დავტვირთოთ, დავტვირთოთ არაბიძე ფლანგზე. არა, დრიბლინგი კაია, კაი, კაია, ბურთი კარგად უჭირავს. დიდის არაზუსტი გადაცემა აქვს. ბიჭო, ეგ კარგად არის დახატული მოედანი, რა. მე მგონი გაასწორეს. ჩრდილების პრობლემა რო იყო. ბურთი ჰაერში აღარ არის, მაგრამ მე მგონი ზოგიერთ მოედანზე მაინც დარჩა ეს პრობლემა. ოპა! ფაფანჩიკ, რა საკეთე, ბიჭო? არ დაგუპო, ფუშ! ოო! ბოლო წუთებზე ნახე ისე. აკ დაუჭიროთ ეხა ბურთი, თორე შეიძლება კიდე გაუშვოთ ბოლო წუთებზე, არ არის გამორიცხული. აი, რატომ დაუჭიროთ ბურთი? მე გადავე, დავაი შეუტიეთ, ბიჭო. გავთხაროთ ერთი გოლიც, დავაი. ოხ! ოხ, რას მელაპარაკები? შეგენაცვალე. იასნათ, ბოლო წუთებზე. არა, არა, არაბიძე მომწონს, არაბიძე მომწონს. ძალიან კარგად ერთვება ფლანგიდან. დავტვირთეთ თუ არა, შედეგიც მივიღეთ, მეგობრებო. ორი საფეხბურთო მომენტი შეიქმნა და ნუ ერთი როგორც ნახეთ, ახლა საგულო გადაცემა. ძალიან კარგი. ნახეთ, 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 რა კარგად ითამაშა.
გენაცვალე, ნუ დარტყმა იდეალური, დარტყმა ძალიან გიჟი. უშანსოთ მეკარე. ბუფ! ყუმბარა ეგრე. ბაბანგი დაჩ. ძალიან кай. ნუ აქ უკვე ორი აზრი აღარ არის, მოვიგეთ ეს მატჩი. იმიტომ რომ ორი წუთი დაამატა საჯმა და ეს ორი წუთიც ამოიწურა. შესანიშნავი პირველი სადებიუტო მატჩი პრემიერ ლიგაში დასრულდა ჩვენი გამარჯვებით 3-1. გილოცავთ მეგობრებო, გილოცავთ. სამი ქულაც ჩვენია და ეხა რა ხდება? აი, მანჩესტერული დერბი 0-0. ნუ დღეში ხარ, რა მომი კითხვები გქონდა თქვენთან, რა რამოდენ ბაზარი არა. Так, რა მე ესეთი პასუხები გავს ეხლა რა. ანუ კმაყოფილი ხართო პირველი მოგებითო? ფეხბურთელებმა ყველაფერი გააკეთესო. ანუ 100% დაიხარჯნენ და დადესო ყველაფერიო ფეხბურთელებმაო. ბაზარი არ არის, შევაკო ჩვენი ბიჭები. აჰა, ჩაკვეტაძის როგორც ხედავ, ძალიან კმაყოფილია იქ. ბაზარი არ არის, გენასოლე. ნუ კიდე ჯერ კიდე საუკეთესო წინარიო, ასე რომ ვთქვათ. აა, ჩაკვეტაძეზე აქ საუბარი, ჩაკვეტაძემ კარგად დაიწყო. ბაზარი არ არის, გენაცოლე. ვარდიმ დღეს ტრავმა მიიღო რა. აა, 5 დღე ტრავმირებული იქნება. ნუ არ იქნებაო. ადვილიო, ვარდის გარეშე უნდა ესე უპასუხეთ ჩვენ. აჰა, ვარდი იქნება 5 დღე დამტრეული. Thank you for time. You welcome to. შვენიერი. ესეც ესე, ჯერჯერობით კარგად მიდის, მეგობრებო. ჯერჯერობით კარგად მიდის. საქმე? Ну, მეორე ადგილზე ვართ, სატურნირო ცხრილში, როგორც ხედავთ, ევერტონი პირველზე, არსენალი მესამეზე, ბურლეი თუ ბარლეი? ბარლეი. ბარნლეი. ბაზარი არა. Ну, აქ უკვე არის ბომბარდირების სია, ну, აქ ეხა ეს დიდი არაფერი არ არის. ჩვენი ფეხბურთელი ჯერჯერობით პირველ ადგილზეა. Ну, აქ ტრანსფერები, თავარი ტრანსფერები რაც განხორციელდა. აჰა, ну, კარგით, გადავინაცვლოთ ჩვენს შემდეგ მატჩზე და ну, ამით მორჩეთ დღევანდელი კარიერა. ჩვენი შემდეგი მატჩი, მეგობრებო, ნიუკასლ იუნაიტედის წინააღმდეგ. ო, აუ, დიგერიჩ. Ну, ესეც ახალი სცენებია, მეგობრებო, Next Gen FIFA-ს. ბჭოთ ვარ აგზელებენ. ო, ალან შირერი, ბაზარი არა. დავაი, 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 კიდე მოგება, კიდე მოგება, დედა უნდა უტიროთ, ბიჭო, დედა უნდა უტიროთ. აა, ვარდის მაგირად დავაყენეთ სლემანი, მეგობრებო. დაჩეხილ დალეწილია ჩვენი ვარდობიჭი. აუ, რა ცუდათ არის ჭრდილები მოედანზე, მე გადავები, თვალები ამიჭრება. უი, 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 უი. ოჰოჰო, რიკარდო, რი ბიჭო, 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 ხადაოთ. ფუ. და მედისონი გამოიყვანე იმის ნაცვლად, რა ქვია, სიმონსის ნაცვლად. იმიტომ რომ ტიროდა მედისონი, რომ მათამაშეთ რა იყო, ბიჭო. რომ ვარ გავიფუჭოთ, მეგობრებო, ფეხბურთელთან ურთიერთობა, ნუ დავაყენე სასტარტოში. ესეთებიც ხდება, ხაბა როგორ გინდათ. არა, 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 ცუდი იყო ეს. ჯერ წინ არის, მეგობრებო, მთელი თამაში, რას ლაპარაკობთ? გული არ გაიტეხოთ, ჯერ ყველაფერი არის. წინ ახლა დავიწყეთ. Ну, სამწუხაროა რომ ვაგებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ბიჭო, მართლა მიჭრელდება თვალების მომაიდანს, ეს რა არის თო? საშინელება. აბა, ოო, кай ვარდნა იყო. ბიჭო, რა აქტიურად დაიწყეს, რა გჭირთ, ბიჭო? რომ გამწარად. ჩოკვე. დავი, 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 დავი. ოპ. ენა ცოლე. ოპ. აბა, არაბიძე. აბა. შევიდა, შევიდა, შევიდა თ არა შევიდა. არა ძმაო, მაგარია. ძალიან მაგარი. მაგრად შემოდის პლანგიდან რა. 1-1. ჩოკე, გოლის ავტორი, ესეც მეორე გოლი. დავაი, დავაი, ბომბარდირი გავხატოთ მას ვენაცო. ნახეთ რა მაგრად შევიდა. შესანიშნავი იყო, აი ძალიან მაგარი იყო.
ეგ არის. დავაი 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 დავაი, ხო გითხარი ბიჭო, ყველაფერი არის წინ. ჯერ მოიცათ. ოი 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 ოი. ჩაჩეხა, ჩაჩეხა მაგის. სლიმანი. დიდი. ოპ მედისონ. არა, ტყუილად არ ითხოვდა ეს კაცი. ტყუილად არ ითხოვდა ეს კაცი დაბრუნებას ზირითაჩი. აგინა გოლი შეაგდო. 2-1. ეგრევე გამოვასწორეთ სიტუაცია, მეგობრებო, ეგრევე. სხოდუ, იმიტომ რომ ნუ რაღაცა ალბათ დავიბენით მაჩის დასაწყისში. არ ვიცი ხარ, ას დავაბრალო ეს პირველი ეგრევე სტრაფი გოლი რომ მივიღეთ, მაგრამ ნუ ასეთი შესანიშნავი ახლო კუთხეში. ნუ ეს მეკარის ბრალია ეს გოლი პრინციპში. უნდა აიღო. ენა სოლე მედის. აი კაცი ხარ. ჯეიმს. მიდი, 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 უშანსოთ. არა, არა, მედისონი კაია და სკამის კაცი არ არის ნამდვილად. ნახე რა კარგია, ხადაობ, ჩაჭრა, რამე, პასი, ყველაფერი დარტყმა. ჩოკე? ოხ შენ შემოგევლი, ნიჩივო, ნიჩივო. 29 წუთი. ეგ არაფერი, ეგ არაფერი, კარგია, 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 ყველაფერი კარგია. ჰოპ. ჰოპ. ცოტა ვიცანცაროთ. ну кай подкати იყო იქ, ცოტა სარისკო იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ну супта, супта იყო არანაირი ჯარიმა. უშანსოთ. დიდი. ჩაკვე. აუ, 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 აუ. სისულელე შეიმბრალეო. ну როგორც ხედავთ, ვორდის გარეში არანაირად არ გუჭირს. არანაირად არ გუჭირს, მეგობრებო. ну вардизе წამოვათო არა შემოთავაზება ტრანსფერზე. ну აღარ მგონი ახლა ამ სეზონში წამოვიდეს ეს, მაგრამ მომავალ სეზონში როგორც წამოვა ეგრევე, ეგრევე ვყიდით. ულაპარაკოთ. იმიტომ რომ ყველაზე ხართ. ვიმე ახალ გაზაჯობია ვიყიდოთ. მეტისო. რას ლაპარაკობ? საიდან გავაზა ბიჭო? არა და უნდა მეთქვა მედისონის მეორე გოლი თქო. აჰ, საინტერესოა. საინტერესოა. ვერაფერს იტყვი. ეს რა იყო? ნუ პირველი ტაიმი სრულდება. ო და პირველი ტაიმი აქ შმეიხო, შმეიხო, გამოდი, გამოდი თავი, ჩუნაცოვალო მაგ თავში. კარგი იყო. 45 წუთი. ერთ წუთი დამატამ საჯბანო, პრინციპში ბევრი ისეთი პაუზა არ ყოფილა პირველ ტაიმში, ასე რომ ნუ ეს ძილობის გამო დაამატა ალბათ. ა თამაშ გარე, მეთქი დასულა პირველი ტაიმი. ჩასწვინე შენი დამთავრდა. შეხედე არ ამთავრებს. შეხედე არ ამთავრებს. ესეც ესე. კარგად დავიწყეთ, კარგად დავიწყეთ პრემიერ ლიგატო, შესანიშნავად, შესანიშნავად დავიწყეთ. ჩემპიონები რო გავხდეთ, ხადაობთ ბიჭო. რატომაც არა. როცა ესეთი მწვრთნელი ყავს ბიჭო ლესტერს, რატომაც არა. ოხ ჩაკვეს საგოლე, ოხ ჩაკვეს საგოლე, კარგია ჩაკვე. ნუ სლემანი. გოლის ავტორი. ეს მაყურებლებიც რო შეცვალონ შემდეგ FIFA-ში კარგი იქნება რა, უფრო მაგარი ატმოსფერო იქნება რა. ძალიან კარგი იქნება, ჩემი აზრით. ალბათ შეცვლიან. სლიმანი კიდე სლიმანი უბრალოდ უკაცრავა. სლიმანი, სლიმანი ბიჭო. სლიმანი არა ის ახლა კიდე შვანსკიჩი. სლიმანი. სლიმანინიო პაკებში ძალიან ხშირად ამოდის ხოლმე საერთაშორისო ეს არა ადამიანი და ნერვებს მიშლის. ხო, საერთაშორის ტოტი პაკ ოუპენინგისთვის გვაქვს უკვე 80 პაკი, ასე რომ ნუ წინ კიდევ ერთი თვეა და ერთ თვეში კი ავალთ ერთი 120 პაკამდე, მეტ პაკამდე ავალთ ბიჭო, ხადაობთ.
და ძმასვენაც ვალი نيكოლოსთან ერთად ეგრევე დაუშვებთ. Ну, может, удзлиереси стрими гвелодеба წინ, удзлиереси. Ну, ყველაფერს გაიგეთ მე თავიზოზე, როდის, რა დროს, რა რიცხვში და ასე შემდეგ. Თუ არ ვწდები 14 იანვარს, ან 15 იანვარს იქნება. Თუ არ ვწდები. Თუ არ გადაწია FIFA-მ. იმიტომ რომ FIFA ცოტა გვიან გამოვიდა წელს. ხო და ამის გამო შეიძლება და უკვე ეს განადგურება. ეს უკვე განადგურებაა, მეგობრებო. გამეორებასაც კი არ ჩავთავ. ლამაზი გოლი კი იყო ის ჩვენში დარჩეს. 4-1. აბა ის დასაწყისში რა იყო, ბიჭო, რა გაიფარტხალეს. რაღაც ძალიან მოტყდა ნიუკასლი. ოპ, ჩაკვე გაუშვეს მაწონზე, მაგრამ არა უშავს. ხდება ხოლმე და. აბა არაბიძე ჩავთოთ. ოპ. Что ещё мог? А-а-а! Пасы минута мимеца. Оу-оу-оу-оу. Если у вас сиранный лия. Бичо, дадис типа, кияр дарбис. Имена дадис. Из Максимини. О, бичо. Не-не-не, что там дарбиши? აბა დიდი, აქ შენ ხარ, იასნა მათ შენ ხარ. იასნა. ოო! ლამაზი მომენტი, ბაზარი არა. 72-ე წუთი და ეს რა პასია? და ეს რა პასია? არა, არა, არა. მაქსიმ, შანსი არ გაგძმა. კი, სტრაფი ხარ, ტექნარი, მაგრამ ნუ ყოველზე ხარ რა. ოპ. აბა სადახარ. აბა მოუჭრათ. აო, ეს ძალიან კაი. ეს ძალიან მაგარი ძმაო. 5-1. განადგურება. სირთულე ისე ვის არის, მეგობრებო. World class. ყველაზე ხართ. სირთულე ისე ვის არის, რაც წინაზე იყო. გენოცვალე. გამეორება ნახოთ, ეს მართლა კაი გოლი იყო. ნახეთ. ნახეთ რა კაი მოუჭრა. ძალიან მაგარი წავიდა ძმა, ნახეთ. ძალ. Ну ეს უკვე განადგურებაც აღარ არის, ესა გადავლაა უკვე. თან გასვლაზეა. გასვლაზე თამაშობ ბაზარი არა. Ну აღარ გამორჩეულები ვართ. ოპ. არაბიძე შემოვევლე, კარგი ხარ, ტექნარი ხარ, გენაცვალე. არა და სამი ვარსკვლავი აქვს ფინტებზე. რატომაც მეგონა რომ 4 ექნებოდა. მაგრამ არა, ოპა, ცუდი, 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 ცუდი. აბა რიკარდო, აბა რიკარდო, არატო, რიკარდო. კაია, კაია თუ მოძრაობა, კარგად გამოგვივიდა. 85, ნუ თავდება უკვე აქ. უშანსოთ მეგობრებო, უშანსოთ ეხა 5 გოლს. ვერ გაგვიტანს ვერანაი. ფუტბოლს კი არ შეიძლება ერთი გოლიც ვერ შეაგროს. არა, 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 არა. დაწყავ, დაწყავ, დაწყავ. არა, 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 არა. შანსი ნული, შანსი ნული. აი ეგ არის. აი ეგ არის. კიდე ერთი გოლის ბარემ. ოპ. ოპ. ფუშ, ვიცანცარი. ნუ ესეც ესე. არა, აჰა, დაასრულე. 5-1. ნუ მოკლედ გადაურბინეთ ნიუკასლს. შვენიერი, შვენიერი. გილოცავთ, გილოცავთ. Ну დღეს სულ მოგებები, დღეს სულ მოგებები. იქ ტიტულიო, აქ ორი მოგება. ხდება. Ну ინტერვიუ აღარ გვინდა, პირდაპირ ეგრევე გადავიდეთ. არა ინტერვიუ საჭიროა მგონი რა, ну ის რო გაიზარდოს, რა ქვია, შემართება და ასე შემდეგ. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, როგორც ხედავთ, პირველ ადგილზე გადავინაცვლეთ. Ну ჯერჯერობით პირველ ადგილზე ვართ. ასე რომ რავი, იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებთ დადებითად და ჩვენ შევხვდებით ძალიან მალე. Ну, როგორც გითხარით, დაწერეთ, მაგრამ მე მგონი ტრანსფერი უკვე დამთავრდა, აი უკვე აღარ შევიძენთ ვერავის, თუ არ ვწდები, მაგრამ მაინც გამოუშვით, მეგობრებო, თქვენი ვარიანტები.
ვინგიდათ რომ შევიძინო და ასე შემდეგ. მოკლედ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. ამაკარგად.